lui dai una cosa che c'è. Ქალაქში შემატებული თითოეული მანქანის პირდაპირ პროპორციულად თითო ხე იჭრება. შედეგად ალბათ ერთ დღეს გავიღვიძებ და ჟანგბადსაც კი გრაფიკით მივიღებთ. ვაკის პარკში სასტუმროს მშენებლობის წინააღმდეგ პარტიზანული მებაღეობის წევრები აქციებს მართავენ. ცოტა ხნის წინ პეტიციაც შეიმუშავეს და იმ სამთავრობო დანაყოფებს გადაუგზავნეს, რომლებიც ქალაქში მწვანე საფარის შენარჩუნებაზე არიან პასუხისმგებლები. ეს არის კანონმდებლობის გასწორების მოთხოვნა, იმიტომ რომ დღევანდელი კანონმდებლობით მწვანე საფარი ყველა კრიტიკულ ზღვარზე დაბლა დავიდა და ეს ქალაქი ხდება უბრალოდ საშიში ჯანმრთელობისთვის უკვე. ესე თითო ხის დაცვას კარვებით და ჰამაკებით ფიზიკურად ადამიანური რესურსი არ ეყოფა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ თითქმის ყველა, ვინც ახლა ვაკის პარკში უკვე 2 თვეზე მეტია მორიგეობთ, მივატოვეთ პირადი ცხოვრება, სამსახურები, ასე შემდეგ. პარტიზანული მებაღეობა თბილისში, ასე ხვია ორგანიზაციას, რომელიც დედაქალაქში მწვანე საფარისა და შესაბამისად ჯანსაღი ჰაერის სადარაჯოზე დგას. ამ სიტყვების პირდაპირი მნიშვნელობით, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური საზოგადოება თავს მუდმივად გვახსენებს და იმ ცუდ პერსპექტივასაც გულახდილად გვიხატავს, რომელიც გარდაულად დადგება, თუ კი გარემოს არ მოვუფრთხილდებით. ვინ გიშლის სუნთქვას ქალაქში? ქალაქში სუნთქვას პირველ რიგში მერია გიშლის, იმიტომ რომ აღარ დარჩა ადგილი, სადაც შეიძლება დაისვენო. ეჩეხება ხეები და ამას ვაპროტესტებს ზუსტად. გვინდა რომ მორატორიუმი გამოცხადდეს და შეწყდეს ეს ქაოტური ხეების ჭრა. ქალაქში იყოს სკვერები, პარკები. ვაფერხებთ ანუ შენებლობას რა. საშუალებას არ ვაძლევთ რომ რაღაც შემოვიდნენ და რაღაც შენებლობა დაიწყოთ. Ну, მართალია დროებითი არის ყოველთვის. მე მგონია მაინც თავისას გაიტანე, მაგრამ ჩვენ შეესაბამება ვცდილობთ და ელემენტარულ გარეთ ვერ გამოხვალ და სასეირნო არ გექნება ყველაზე მარტივი და ბავშვისთვის ძალიან ცოტი მოკმედებს. რა მოხდება მაშინ, თუ კი ქალაქის მწვანე საფარი გაქრობას იმავე ტემპით გააგრძელებს, როგორიც ახლა აქვს აღებული? კარგი რომ არაფერი ამაში ეჭვი ალბათ არავის ეპარება. უკვე დიდი ხანია არც ისაა საიდუმლო, რომ დაბინძურებული ჰაერი და გამონაბოლქვი ჯანმრთელობის ერთ-ერთი პირველი მტერია. ასე რომ, თუ კი საკუთარი თავის და შვილების დაცვა გსურს, ის გადაგვრჩენია სამოქალაქო ვალი პროტესტით მაინც მოვიხადოთ და კუთვნილი ჟანგბადის დოზა მოვითხოვოთ. ცაა, იმიტომ რომ პირიქით რა დეგრადირება მიდის, იმიტომ რომ ხეებს ფაქტობრივად ყოველ დღე ჭრიან. მე მგონი შველი ასე თუ ის, ანუ რაც თავარია, რაც უფრო აი მეტ ადამიანმა გაიგოს და ანუ გაიზიაროს ჩვენი ასე ვთქვათ, რაც იდეოლოგია და ჩვენი იდეები და დაგვეხმაროს ამაში. ჰაერი მაკლია, უხუნდ მართლა, აი სასუთქი ჰაერი მაკლია, იმიტომ რომ ის ხეები რაც იყო გაიჩეხა. პარკები რომელიც იყო ტერიტორიაზე აშენდა საელჩოები, სასტუმროები და ასე შემდეგ და მალე მე მგონი სასეირნო კი არა, სასიარულო ადგილიც კი არ იქნება. აქციის მონაწილეებმა მერიის შესასვლელთან მშვიდობიანი გამოსვლა მოაწყვეს ტრანსპარანტებითა და ზილინა ზილინას ფონზე შექმნილი ცოცხალი ჯაჭვით. ჩვენ კი მანამ სანამ პოლიტიკურ ბატალიებს მიმოვიხილავთ, თუ კი იმასაც გავიხსენებთ, რომ ქალაქს სასიცოცხლო მნიშვნელოვანს ბუნებას ართმევენ, კარგი იქნება. When you were here before